ჩვენს პლანეტას დედამიწა ჰქვია. თუმცა მისი ზედაპირი ძირითადად წყლითაა დაფარული. წყლისგან შედგება ჩვენი სხეულიც. წყალი არის მთელი ბუნების გამაერთიანებელი მამოძრავებელი ძალაა. წყალი არის საკვები, კეთილდღეობა, ენერგია, სიცოცხლე. თუმცა დღეს ბევრს არ მიუწვდება ხელი წყალზე. ზოგისთვის კი ის უხვად არის. გაუფრთხილდი წყალს, ის მდგრადი მომავლის გარანტიაა. წყალი არის სიცოცხლე. წყალი არის საკვები.